დღეს აღარავის უკვირს მედიცინაში მიღწეული წარმატებები, თუმცა ის, რაც ბოსტონის სამედიცინო ცენტრმა შესთავაზა მომხმარებელს, ნამდვილად წარმოუდგენელია. გულის პათოლოგიის მკურნალობა ტრადიციული ქირურგიული ჩარევის გარეშე. ექსპერიმენტის შემდეგ გამოიგონეს კათეტერი, რომელიც პაციენტის ვენიდან პირდაპირ გულისკენ მიემართება. უპირატესობა ამ მეთოდის ღია ოპერაციასთან შედარებით ძალიან დიდია. მაგალითად, ამ პროცესისას არაა საჭირო გულის გაჩერება, არ ხდება ქსოვილების კვეთა და ასე შემდეგ. თუმცა ყველაფერი ჯერ ტესტირების პროცესშია. ამბობს BioDesign Labs-ის ფუძემდებელი კონორ უოლში.